გამარჯობა. დღევანდელი ჩვენი ვიდეოს თემა გახლავთ ელექტრონული ხელმოწერა Gmail-ისათვის. მე გიორგი ვარ, დათუკიშვილი და მინდა წარმოგიდგინოთ თუ როგორ შევქმნათ რამოდენიმე ხელმოწერა და მათ შორის ხელმოწერების მრავალფეროვნებაც Google-ის პროდუქტში Gmail-ში. როგორც იცით, Compose ღილაკზე ხელის დაჭერის შედეგად გამოდის ახალი წერილის ფანჯარა, სადაც ჩემ ფანჯარაზე ხედავთ, რომ არის ხელმოწერა, ეგრეთ წოდებული signature, რაც ნიშნავს იმას, რომ თქვენ აქ შეგიძლიათ ჩაწეროთ ისეთი მონაცემები, რომელსაც პირდაპირ ავტომატურად ყოველი მეილის გაგზავნისას გაუგზავნით ადრესატებს. მოდით დავიწყოთ პირველი იმითი, თუ როგორ შევქმნათ ხელმოწერა, საიდან იქმნება ის. ჩვენ შევდივართ სეტინგებში, რომელსაც არის აი See All Settings, დავწვებით, ველოდებით, რომ ის ჩაიტვირთება. როგორც ხედავთ, ჩაიტვირთა ფანჯარა და პირველივე სეტინგის General Menu-ში უნდა ვიპოვოთ ნაწილი Signature, ანუ ხელმოწერის ადგილი. თქვენ როგორც ხედავთ, მე ორი ხელმოწერა მაქვს, აი პირველი და მეორე. მაქვს გაკეთებული ერთი ოფიციალური ხელმოწერა, ხოლო მეორე არაოფიციალური. მადლობა გიორგი. თუ ახალი ხელმოწერის დამატებაც გვინდა, შეგვიძლია მივცეთ create new, დავარქვათ ჩვენთვის სასურველი სახელი, რაიმე ახალი, მაგალითად ეს იყოს ხელმოწერა მესამე. მივცეთ create და ამ შემთხვევაში დავწეროთ უბრალოდ გიორგი დათუკიშვილი და მაგალითად ტელეფონის ნომერი. მეტი არაფერი, პირობით. ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა ვაწვებით save changes, თუმცა უნდა განსაზღვროთ, რომ ძირითადი რომელი იყოს ხელმოწერის გაგზავნის დროს. ახალი მეილის გაგზავნის დროს მე ვირჩევ mains, ანუ ძირითადი რაც მაქვს, და პასუხის გაცემის დროსაც იგივეს ვირჩევ. თუმცა პასუხის დროს უკვე შეგიძლიათ არც გქონდეთ ხელმოწერა. იმ შემთხვევაში თუ ეს თქვენთვის ხელსაყრელია. ნუ მე ვიყენებ ხოლმე ყოველ შემთხვევაში signature default-ის ნაწილში ორივეგან mains ტოვებ, რომელიც ამ შემთხვევაში ვიგმეორებ, რომ არის პირველი ჩემთვის. შემდეგ ვაწვევი save relax. და მოდით ნახოთ ახალი მეილის შექმნის დროს. ჯერ ხედავთ ისევ ძირითადს, ხოლო ამის შემდეგ აი აქ არის კალმის ფორმის სიმბოლო, insert signature, დააწყებით და გთავაზობთ რომელი signature გინდათ. მაგალითად მეორე ხელმოწერა, მადლობა გიორგი. გიორგი დათუკიშვილი ტელეფონის ნომერი და შესაბამისად ამის მიხედვით ვირჩევთ უკვე რაც გვინდა იმ ნაწილს. თუ გვინდა რედაქტირება, ამ შემთხვევაში შეგვიძლია ისევ გადავიდეთ manage signature-ში და გადავა რედაქტირების რეჟიმში. თუმცა აქ ძალიან საინტერესო ერთი რამ მინდა გაჩვენოთ, სურათის ჩასმით და ასე შემდეგ. მესამე ხელმოწერის შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ თქვენ შეგიძლიათ გადახვიდეთ მაგალითად Google Drive-ზე და Google Drive-ში შექმნათ რაიმე ფაილი. მაგალითად ავირჩიოთ ძალიან new Google Doc-ი. და შევქმნათ ხელმოწერა. შემდეგნაირად, მაგალითად მივცეთ insert-ი. ავირჩიოთ ბრძანება table და პირობითად ჩავსვათ აი ასეთი ცხრილი. ცხრილის პირველ უჯრაში ჩავსვათ სურათი upload for computer. მაგალითად ჩავსვათ, ვიცი, ესეთი სურათი რაღაც ესეთი, რომელიც იქნება პირობითად აი ესეთი. თუ სურათის ზომა არის დიდი და ასე შემდეგ, შეგვიძლია გავაკეთოთ მისი პარამეტრების გამოძახება და აი აქედან ზომის ცვლილება და მაგალითად დავაკლოთ ფოტოს ზომა აი ასე, როგორც ხედავთ. და აქეთა მხარეს უკვე ჩაწეროთ თქვენი მონაცემები. ანუ ეს იდეაში ქართული ასოებით წერდი და რატომღაც მონაცემები. ესე მონაცემები 1, მონაცემები 2 და ასე შემდეგ. ტელეფონის ნომერი
და რაც თქვენ გინდათ ისინი. მაგრამ მიაქციეთ ყურადღება, რომ აქ ნაწილი შეგიძლიათ რა თქმა უნდა დააფორმატოთ, უთხრათ რომ ეს იყოს ბოლდი, უთხრათ რომ ეს იყოს დაუშვოთ ლურჯი ფერის და ასე შემდეგ. ჩარჩო რომელსაც აქ ხედავთ, ამ შემთხვევაში არ არის ჩვენთვის სასურველი და ის შეგვიძლია უბრალოდ გავაქროთ. ჩამოშალოთ და 0 მივცეთ. ამ შემთხვევაში მიღებულ ცხრილს უბრალოდ მონიშნავთ, დააკოპირებთ, ჩვეულებრივ მარჯვენა ღილა კი copy, დაუბრუნდებით signature-ებს, მისცემთ create new, ეს იყოს უკვე მეოთხე. შეხვალთ, დააწყობთ control v ღილაკს და დააკვირდით თქვენი ხელმოწერა აქ გამზადდა. ახლა მიეცით ბრძანება save, თავის სურათიანა. მიეცით compose და უკვე signature-ის არჩევის მომენტში მეოთხე არჩევისას, აი თქვენ დაინახავთ თქვენ ხელმოწერას. ძალიან მარტივად შეგიძლიათ შექმნათ თქვენი ფოტოთი ან ლოგოთი ხელმოწერა. გისურვებთ წარმატებას, მადლობა რომ უყურეთ ვიდეოს, გამოიწერეთ ჩვენი არხი, გამოყვავით Instagram-ზე და მოიწერეთ Facebook-ის გვერდი.